12 საზოგადოებრივი ორგანიზაციის კოალიციამ პირველი შუალედური ანგარიშის სტატუსმეტრის პრეზენტაცია გამართა. ანგარიშის საუბარი იყო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების შემდგომ საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ნაბიჯებზე. სამოქალაქო ორგანიზაციის შეფასებით 9 ნაბიჯიდან პროგრესი მხოლოდ 2 რეკომენდაციის შესრულების მიმართულებით, ესენია ევროკავშირის ერთიან საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან თანხვედრა და ორგანიზებული დანაშაულისა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. ორგანიზაციების წარმომადგენელთა განმარტებით 7 რეკომენდაცია კვლავ შესასრულებელია და ქართულ ცნებას ამ საკითხის გადაჭრის პოლიტიკური ნება არ გააჩნია. პრეზენტაცია საქართველოს ევროკავშირის ელჩი და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მონაცემები არის მარტის დასასრულზე, ორი ნაწილობრივ არის შესრულებული ამ 9 ნაბიჯიდან, დანარჩენი შესასრულებელი. თავისთავად ეს არ იქნებოდა დრამატული, ჩვენ რო ვხედავდეთ ცდელობას მთავრობისა, რომ შესრულდეს სხვებიც. ჩვენ რო ვხედავდეთ, რომ თქვათ მართლმსაჯულების რეფორმა ხდება, ან საპარლამენტო ზედამხედველობის გაუმჯობესება ხდება, ან სხვა რომელიმე მიმართულები. ეს ცალკე ორგანიზაციები, რომლებიც არიან შავი ფულისათვის ბრძოლის კამპანიას ჩართულები, მათ კომენტირებას აზრი არ აქვს. ისინი იბრძვიან შავი ფულისათვის. ისინი იბრძვიან იმისათვის, რომ საქართველოს დამოუკიდებლად ვერ მიიღოს გადაწყვეტილებები ქვეყნაში. არა მხოლოდ ორი მეტია შესრულებული, თუმცა ამაზეც ჩვენ ვიკამათებთ, დისკუსიაში შევალთ და ისევე როგორც გვეუბნებოდნენ, რომ 3-12-დან შესრულებული და შემდეგ აღმოჩნდა 11 და მე-12-ეზეც თავი დაგვიქნიეს, ბოლოს ესე აღმოჩნდა ამ შემთხვევაშიც, იმიტომ რომ საქართველოს მყარად იდგება თავის პოზიციაზე.